მოგესალმებით. თქვენ უყურებთ დღის თავარ საინფორმაციო გამოშვებას. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ღთომათა დარბაზში 2012 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში აუდიტორული დასკვნა მოისმინეს. დეპუტატებმა შემოწმება ზედაპირული მიწოდესა. Წერილობით დასკვნას ხელს სამი აუდიტორი, თამაზ ბუკია, ცისანა ზარანდია და მამუკა ზარანდია აწერენ. ისინი დღეს ბიუჯეტის საჯარო განხილვას არ დასწრებიან, რამაც მცირედი დაბნეულობა და დეპუტატთა გაღიზიანება გამოიწვია. საკრებულოს დეპუტატი დიმიტრი კვერღელიძე აცხადებს, რომ მის ხელთ არსებული მასალის საფუძველზე დასკვნა ზედაპირული და შაბლონურია, არ ახლავს შესაბამისი განმარტებები და დანართები, რასაც დოკუმენტი აუცილებლად საჭიროებს. Ეს აუდიტორული დასკვნა მას შემდეგ გახდა აქტუალური, თუმცა დავაყენე ეს საკითხი, რომ ეს არ არის დასკვნა, რომელიც უნდა იყოს და შემდეგ კარგია, რომ კოლეგები ამაში ამოყვნენ ამ საკითხის განხილვაში. ძალიან კარგი იქნება, თუმცა შეხვდებით ბატონებს, ვინც შეადგინა ეს აუდიტორული დასკვნა და იქ მერე ბევრი სიმართლე გაირკვევა. შეიძლება ამ ხალხმა დააყენა საკითხი და ეს არ არის გაჟღერებული, ამიტომ ახლა ამ ეტაპზე გამიჭირდება ამ თემაზე საუბარი. Uța, შეხვდებით თითოეულ ამ აუდიტორულს, იქ დავსვამ კონკრეტულ კითხვებს, დავსვამ ამ საკითხებს, რომ რის საფუძველზე დაეწერა ეს დასკვნა, რომ შემოწოდა თუ არა საფუძვლიანად, შემოწოდა თუ არა პროფესიულად ეს საკითხი. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან აუცილებელი იქნება ხოთა შეხვედრა. Კვარღელიძისვე მოსაზრებას იზიარებს საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირის ხელმძღვანელი ლევან ხიტიბიძე. საერთო ას ვიზიარებთ, იქნება გამოდენ, რომ ძალიან ზოგადი არის ეს ავტორული დასკვნა, არ მოიცავს იმ ფაქტებს, რომელთაც უფრო ნათელი მოეფინება კონკრეტულ იმ უარყოფით დასკვნას, რომელიც თან მოსდევს აი ამ 2012 წლის ბიუჯეტის შესრულებას, სადაც ასედაც შეგვიძლია შემდგომში ვიმჯელოთ და მოვნახოთ გამოსწორები გზები, რომ შემდგომში მსგავსი შეცდომები რომ არ განმეორდეს. ახლა რა თქმა უნდა არის იქ ნიუანსები, რომელზედაც გვჭირდება უფრო მეტი ჩაკითხვა, ჩაძიება იმისათვის, რომ თუ საიდან გამოვიდა ეს დასკვნა, რომელიც მან ზოგადი საბეჭდილების მიხედვით შეგვიქმნა. Კითხვები აუდიტორებთან საკრებულოს თავმჯდომარესაც გააჩნია. ის მათ მოწვევასა და დეტალური ინფორმაციის მოსმენას გეკმავს. ჩვენ დავუკავშირდით რამდენიმე დღისი, რომელთაც ვთხოვეს 10 დღე და შემდეგ ჩამოვლენ, მაგრამ ჩვენ წინასწარ მოვახდინეთ ესე ვთქვათ გაცნობა საზოგადოებისთვის იმ დასკვნისა, რომელიც მათ გადმოგცეს. Გვაქვს შეკითხვები, რომელიც ეხება მათ დასკვნებს და რეკომენდაციებს, ანუ გვჭირდება უფრო კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც გათვალისწინებული იქნება შემდგომი მუშაობის დროს. მსგავსი აუდიტორული დასკვნები ტარდება, მსადდება ყოველ წელს, ნუ გასული წლების დასკვნები და გვაქვს მართლაც კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც შემდეგ გამოგვადგა შემდგომ მუშაობაში. 2012 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშსა და აუდიტორულ დასკვნას საურაუდოდ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშეს ხდომა უახლოეს პერიოდში მიეძღვნება. დავით აღმაშენებლის ქუჩაზე მცხოვრებ გურამ ჩხაიძის საცხოვრებელის სახლიდან იძულების წესით გამოსახლებას დღეს მეზობლებიც ეწინააღმდეგებოდნენ. ჩხაიძეებმა სარჩელი სასამართლოში უკვე შეიტანისა. დავით აღმაშენებელზე მცხოვრებ გურამ ჩხაიძის ოჯახის საცხოვრებელი სახლიდან იძულებით გამოსახლებას დღეს ოჯახთან ერთად მეზობლებიც ეწინააღმდეგებოდნენ. ეს ხელშეკრულება, რომელიც გურამ ჩხაიძისა და მადონა კაიკაციშვილს შორის წლების წინ დაიდო, პრობლემის საწყისია. მადონა კაიკაციშვილსა და ამ სახლში მცხოვრე პირებს შორის დაიდო სესხლის ხელშეკრულება, ჩაიდო ეს ქონება და ამ ხალხმა ვერ შეეძლო ამ თანხის თავის დროზე და დაბრუნება. სესხლის ხელშეკრულებიდან დღემდე გასულია 6 წელი და თანხა დღემდე არის დაუბრუნებელი. და კანონის მიხედვით ეს სახლი გადაეცა ჩემს მაწვნებელს საკუთრებაში და ითხოვს დღეს მდგომარეობით ამ სახლიდან ამ მცხოვრები პირების გამოსახლება. თანხის მსესხებულმა გურამ ჩხაიძის ვაჟმა მადონა კაიკაციშვილისთვის მხოლოდ თანხის ნაწილის დაბრუნება შეძლო. როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, ამის გამო მასზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. პატიმრობიდან გათავისუფლების სანაცვლოდ კი ოჯახს მადონა კაიკაციშვილთან დამატებით საპროცესო შეთანხმებასთან ერთად სახლის გადაფორმება მოუხდა. უკანონო დაჭერილი თაღეთობის მუხლით რომ ისა თალმა საპროცესო შეთანხმება აიცი არ გამიგე და სანამ ეს იყო ზვარი მე არ გადმოვაწერა და საპრის თანაც რეში არ გამატერ თალ ბატონი მადონა მემუქნება კიდე რომ შეც ციხეში მოგათავსებო და მე რატო მიჭეს არ ვიცი ახლა ერთი რამე მოიგეს მოდიჟი აღარ შემიძლია დავიღალე გურამ ჩხაიძის ოჯახის წევრებმა სარჩელი დღეს სასამართლოში შეიტანეს მუღმართა ეს არაფერ ამოქალაკე მაია შევარდნაძემ
განცხადებით დღეს, რომ მას სახლიდან ასახლებდნენ, მას და მის მეურვებაში ქვეშქო ადამიანს. ის შესაძლებელია ჩვენ ოპერატიულად დავიწყეთ საქმის შესწავლა და კანონის შესაბამისად მივმართეთ სასამართლოს და დაგვეცვა სამეურვეო პირის ინტერესები. აქედან გამომდინარე ველოდები სასამართლო გადაწყვეტილებას და გვეცოდინება, რამდენად შესაძლებელია შეჩერდეს ამ ეტაპზე აღსრულების საქმე. მოხდება თუ არა მათი საცხოვრებელი სახლიდან გამოსახლება 24 საათში გახდება ცნობილი. ხუდონხესის მშენებლობის საკითხი კვლავ გაურკვეველია. გარემოს დაცვის სამინისტრომ ხელისუფლებასა და არასამთავრობო სექტორს ჰოლანდიის გარემოზე ზემოქმედების კომისიის მიერ ხუდონხესის მშენებლობასთან დაკავშირებით ჩატარებული კვლევის შედეგები გააცნო. საზოგადოების მაღალი ინტერესისა და საკითხის აქტუალურობიდან გამომდინარე გარემოს დაცვის სამინისტრომ ნიდერლანდების მთავრობას საექსპორტო მომსახურების უზრუნველყოფის თხოვნით მიმართა. ჰოლანდიის გარემოზე ზემოქმედების კომისია სამეგრელო ზემოსვანეთში იმყოფებოდა. მოინახულა ხუდონხესის მშენებლობის ადგილი, შეხვდა ადგილობრივ მთავრობასა და არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე მოსახლეობას. მათ მიერ წარდგენილ დასკვნასა და რეკომენდაციაზეა დამოკიდებული ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის პეტი. ხუდონის ჰიდროელექტროსადგურს რაც შეეხება, მიმდინარეობს განხილვა, დაიწყო უფრო სწორედ საჯარო განხილვები ამ ჰიდროელექტროსადგურთან დაკავშირებით. როგორც პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ დავამთავრეთ მუშაობა 2011 წელს გაფორმებულ ხელშეკრულებასთან, რომელიც ინვესტორსა და სახელმწიფოს შორის არის დადებული. იყო გარკვეული შენიშვნები, რომელიც გათვალისწინებული იქნა ინვესტორის მიერ და ახლა უკვე იწყება კონკრეტული მოქმედებები. თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ გარემოს ნაკლები ზიანი მიადგეს ეკოლოგიურად, დაიდება ხელშეკრულება იმასთან დაკავშირებით, რა მიმართულებით წავიდეთ, როგორ წავიდეთ. ჩართულია ჰოლანდიელი ექსპერტები ამასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ გარემოს ნაკლები ზიანი მიადგეს, და ამის მერე უკვე ალბათ გარემოს დაცვის სამინისტრო მიცემს მშენებლობის ნებართვას, რომ დაიწყოს სამჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა. იქ არის პრობლემები სოციალური, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამ ყველაფრის მოგვარება. თუ ყველაფერი გადაწყდება დადებითად, ამ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა დაიწყება. სალსახა ამის თქმა ძალიან რთულია, იმიტომ რომ იქ არის გარემოს დაცვითი საკითხების გარდა არის სოციალური საკითხები მოგეხსენებათ და იქ კიდევ ვთქვათ იგივე ეკონომიკური კუთხით არის ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ თვითონ ჩვენ რატომაც მოვიწვიეთ ასეთი მრავალმხრივი ექსპერტები, ამისი მიზანი გახლავთ სწორედ ის, რომ სხვადასხვა მხრიდან მომხდარიყო შეფასება ამ საკითხის. ისიც რომ ექსპერტთა ჯგუფში შედიან როგორც ეკოლოგები, ასევე ჰიდროლოგი, გეოლოგი, ეკონომისტი და ანუ სხვადასხვა სოციოლოგი და სხვადასხვა მხრიდან რომ მოხდეს ამ პროექტის შეფასება, სწორედ ეს გახლავთ მიზანი. ჯაყელების გვარი რაბათის ციხის ხელახალ რესტავრაციას ეხმაურება. ჯაყელები მიიჩნევენ, რომ რაბათი პოლიტიკური დაპირისპირების მიზეზად არ უნდა გადაიქცეს. კახაბერ ჯაყელის თქმით, ციხე საქართველოს უდიდესი კულტურული ძეგლია და მისი პოლიტიკური ჭრილში განხილვა დაუშვებელია. ომარ ჯაყელი კი ითხოვს, რომ მათი წინაპრის მიერ აშენებული აჰმედის მეჩეთი არა მუსლიმთა, არამედ ქრისტიანულ ცალოცალად აღდგეს. რაბათი არის ქართული კულტურის ერთ-ერთი გამოჩენილი და უძვირფასესი ძეგლი. და ეს ძეგლი და რაბათის საკითხები არ უნდა გადაიქცეს პოლიტიკურ ძალებს შორის დაპირისპირების, კამათის, დისკუსიების, ქულების ჩაწერისა და სხვა მსგავსი გარკვეული კონკურენციის ერთ-ერთ გარკვეულ ობიექტად. დისკუსიები იმის შესახებ, რომ თქვათ, როგორ არის ეს გაკეთებული, არის თუ არა იქ აღდგენილი სწორად. ეს დისკუსიები მოდით ჩვენ მაინც მეცნიერებს დაუტოვოთ. და აი ამ საკითხში ჩვენ ჯაყელთა გვარს გვაქვს გარკვეული მოსაზრება, რომ ეს საკითხი ალბათ შემდგომში მეცნიერებმა უნდა გადაწყვიტონ სამეცნიერო სტატიებით, სამეცნიერო კონფერენციები და სემინარებით. არ შეიძლება, რომ სტილის და თუნდაც აღდგენის რაღაც გარკვეული მიმართულების განხილვა და დისკუსია მოხდეს გარკვეულწილად პოლიტიკური ძალების დაპირისპირების ფონზე. მე არ მინდა, რომ ჩემი წინაპრების სიძგზე და ნაკვალებზე აი პოლიტიკოსები საერთოდ მოვიდეთ რაღაცა, მინდა რომ ის ისე გაკეთდეს როგორც საჭიროა. ისე სილამაზით და იმით შეიძლება ბევრი რამე გაკეთდეს, მაგრამ უნდა დადგეს დრო, რომ გამოიკვლეს ყველაფერი და რაც ფაქტიურად ისტორიულად არის იყო ის ძეგლი ისე აღადგინეს როგორც თავიდან იყო აღდგენილი. აგრარული ბაზრის ყველით მოვაჭრეები დღეს ადმინისტრაციის მისამართით პრეტენზიებს გამოთქვამდნენ და ძველ ადგილზე დაბრუნებას ითხოვდნენ. მე მარტო ვიყავ.
Agrarul bazarului ma copilăba trei scolze măvăcerei ma gamohatez da specialurat matuis eclahan șeknili rigimiatoes. Măvăcerei bi administrației zâmhrdan șetahme bi șeusrule bluba sa protestebnen da zola adgilze da bruneba sithodnen. Tavide roța ca da guiuane si ca adgilze da tma unde cargat muat cu comportul at magram. Nu scoat gile sa dai obuda cu el, am șem tuevași. Magram e sa argan horțiel da se oile at gile sa rescoile da scobili, cartofili de pe hahui de batu bostine ultane tatrat cum am da, vinci heb da, mi se gardes cu amasaiu. Nu clieti, mum cum are beli, ceam bare beli sa aristum, idveli, armo de ce ne-am dirat cum am da, am tot ca hoti, tizule bol domes, ca nu sunt ligavit, sa dați videchite. Nu, da, guicirot, Mihal, da, guab nu ți-o luat gile. Ce vii ciuiet clientebi? Mere gada cu ares, chiahlac, erzo magram, ce nu sunt soduvat, ce nu sunt sahuri arieg, meti și mă s-au listat ruce, mă geam sara garape, otrișulis de dava. Gada cu ares, zic, araperi, aravini, cam de arșe modis. Asuhim zgebeli, viknebitoru, hveli, kneba, marto, ikedet, cu enu, mă guhmare, dahla gada di tiketo. Arapel s-ar fi tot, gahi dos, mi-i sunt, e spoli, magram, gada mă guhmare, nagda de guhmare, nu-mi ce ne adgilze. Da, ai ții ce le bai, ki ce vida, hoda, arata dinas, gada eu tot, bai, hovare. Როგორც აგრარული ბაზრის დირექტორი აცხადებს, პრობლემის არსი მისთვის გასაგებია, მიუხედავად სპეციალური კანონის არარსებობისა, პრობლემის მოგვარება შეეცდება. ახლა აქ არის კლიენტის ვიზიტი, ანუ ადამიანი, როდესაც მივიდა ბოსტეული იყიდა, იყიდა ყველიც. მაგრამ როგორც ასეთი ნორმატივები ჩამოყალიბებული, რომ აი არსებობდეს რაღაც პრინციპიალური მიდგომა, რომ აი არ არის კანონი ასეთი, გამიგეთ, აი სურსათის უვნებლობის სამსახურს არ აქვს ასეთი რაღაცა გადაწყვეტილება მიღებული. Da, aici din gavom din are, ce ți-o rapersuie pe unele bidaris, ca o să-i da. Este ritho, e hilbostis, hilbostari, ca iridos, ca bocofil teritoria ze, hveli, ecosic. A nu, ești vetis, ca ce ești la rubar bohtez, da, e sico da es. Tava cu debit, tava cu debit, ce vi stau de azi, gavom să o stau, ca bocofil al dugovare, bocofil ar se vus. Sanam agrarul bazarului olze მოვაჭრების problema armogardeba, მოვაჭრეთა ნაწილი ძველხო ნაწილი ახალად გზაზე განაგრძობენ მუშაობას. Საქართველოს საჯარო სკოლის ყველა მოსწავლე სახელმწიფოსგან სახელმძღვანელოებს უფასოდ მიიღებს. რატომ ვერ მოხდა აღნიშნულ პროგრამაში კერძო და სასულიერო სკოლები, ამას ჩვენი სიუჟეტინა შეიტყობდა. 2013-2014 სასწავლო წლისათვის მთელი საქართველოს მასშტაბით საჯარო სკოლების 650,000-მდე მოსწავლე სასკოლო სახელმძღვანელოებს უფასოდ მიიღებს. ამის შესახებ განცხადება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა რამოდენიმე დღის წინ გააკეთა. აღნიშნულ ფაქტთან ერთად იბადება კითხვა, რატომ მხოლოდ და მხოლოდ საჯარო სკოლები და რა პრინციპით გამოირიცხა პროგრამიდან კერძო და სასულიერო სასწავლებლები. ჩვენ რატომღაც აღვიქვევით როგორც კერძო კერძო სკოლა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი დაფინანსება ძირითადად ხდება ბიუჯეტიდან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან და ვეკუთვნით საპატრიარქო. დღეს თქვენს მოსვლამდე ველაპარაკე საპატრიარქოს განათლების კომიტეტის ერთ-ერთ ხელმძღვანელს, რომელმაც ვერ დაადასტურა ის, რომ ჩვენი სახელმძღვანელობა იქნება უფასო ჩვენი ბავშვებისთვის, მაგრამ დაელოდება პატრიარქის ჩამოსვლას და შესაძლებელია გათვალისწინებული იქნეს, მაგრამ მე რამდენადაც სხვა წყაროებიდან მაქვს ინფორმაცია, რომ ჯერჯერობით არ ეგეგმება ჩვენი ბავშვებისთვის უფასო სახლი. Ძალიან რთული დარჩა, იმიტომ რომ თანხებთანაა ყველაფერი დაკავშირებული და ეს თანხები ამ უმუშევრობის, ამ სიდუხჭირის გამო ძალიან ძნელია მოიპოვო. სასწავლო წლის დასაწყისში ვერ ახერხებენ მშობლები ამის მობილიზებას და თვითონ გადის მთელი ერთით ნახევარი სემესტრი, ისე რომ ვერ ყიდულობს მშობელი და აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელის კომენტარი მოვისმინეთ. Ამ ეტაპზე, როგორც ჩანს, სახელმწიფომ ვერ შეძლო სრულად დაფინანსება კერძო სკოლებია, ამას არ ეხება ისე 42 საჯარო სკოლა, რომელიც ირიცხება ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის დაქვემდებარებაში. ყველა სკოლის ყველა მოსწავლე მიიღებს უფასოდ წიგნს. მოხდება თუ არა კერძო და სასულიერო სასწავლებელთა მოსწავლეებისათვის სახელმძღვანელობის უფასოდ გადაცემა და რა სახის იქნება გაწეული მათთვის შეღავათი, ამაზე პასუხისმგებლობის საკითხი ამ ეტაპზე არავის არ დაუყენებია. გამოშვების დასასრულს ამედის პროგნოზ გურიის რეგიონში ტრადიციულად ჩემი კოლეგა ნათია მუქერია გაკაცებდა.
მოგესალმები გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და გაგაცნობთ რეგიონში მოსალოდნელ ხვანდელდღის ამინდის პროგნოზს. სინოპტიკოსები ხოლმე ზურგეთში ვარაუდობენ, ისევ ნალექიანამიც იქნება, ხან მოკლე წვიმა, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 14 გრადუსზე, ამით კი მოსალოდნელია რვა იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ლანჩხუთში ხვალისთვის ასევე დაფიქსირდება ნალექი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღესით იქნება 15 გრადუსზე, ამით კი მოსალოდნელია ხოლმე 9 იქროლებს ასევე ცვალებადი მიმართულების ქარი და ჩოხატაურში ხვალისთვის დღის პირველ ნახევარში ნავარაუდები არის ნაწილობრივ მზიანი, ამით დღის მეორე ნახევარში კი მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 16 გრადუსზე, ღამით კი მინიმალური იქნება 8 იქროლებს, აღმოსავლეთის შედარებით გრილი ჰაერის მასა. ეს გახდა ცხვანდელ დღის ამინდის პროგნოზი მაგ ყურადღებისთვის. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ახალი ამბები თვალდაგიბრუნდებით. კარგი გამზადებულობა.